ჩვენ დღეს აკიმსნა მანიშნებ თავიდან რას იშვევ ჩიხებში განიშნებ ჩვენ დღეს აკიმსნა მანიშნებ თავიდან რას იშვევ ჩიხებში განიშნებ როგორ დავითყდა და როგორ გავითანე ზამთარი მთელი ღამე ტრაფიკში ისევ მიზისავთარი აზრი ღამის გამტანი ღამე ფიქრები სამთანი ხელში გალამი და წელით გათანებული წამი იბნელი ღამე გავიარე მომდევარი უკან მომდევს არ ამარა ჩიხები და უსრულებლად დავდეს სიცივეში თავის გატანა საკავი მხოვდეს სადაც დავეუფლებ ფასინა წერებს კონგრესში მას განდობა რტოვე გზას ზანამდე მოვა ჩვენ მხოლოდ უფალის გზას ვაფასებ ყოველთვისაც ჩვენ გულის და გვაქვს წმენა და წმენისთვის ერთმანეთის სულით გადაგვაქვს ჩვენ ჩანა ფიქრებით მე გავაგზელებ გზას თავს ისევ გავს და არ უყურებს ვას მიგალ კადამოცი სიმეში კიფარავს მას არამა რა ფიქტები ბოლიცავს და გვაქვს რამდენივე საუბრო მას თელავს გზას შუა ღამით ფიქრებში გატენებას გავს ისევ დაგლელდება ღამე თუ კიხეს აუგრავას მე ხო ჩემი თავის წარს საკიბები ცუდი წარს შუა ღამია ჩემი თავი მივეც იწერას სიგარეთს უკიდებ და ფიქრობას და შედაცნევას რა ეცევა ანდა რა ბეძია საუბარი მოიყვანებ ჩემთან ენა პროცი ნაუბარი შენ მას განდობა რტოვებ გზას სანამდე მოვა ჩვენ მხოლოდ უფალის გზას ვაფასებ ყოველთვის რაც ჩვენ გულით და გვაქვს წმენა და წმენისთვის ერთმანეთის სულით გადაგვაქვს და მათენდა ფიქში ვცდილობდი ნაწერები გადამენახა ფირში ჩემი ჩვეული ქმედება მუდამ არის სტილში სტილი ახს უძველია და წერის წერა მისთვის აგრისთვის ანუ ისთვის ვერსი შევავსე ჩემი ძველი დღისთვის აგრისთვის ანუ ისთვის ვერსი შევავსე ჩემი ძველი დღისთვის შენ დღეს აკიმჩნევ მანიშნებ თავიდან რას იშვევ ჩიხებში განიშნებ შენ დღეს აკიმჩნევ მანიშნებ თავიდან რას იშვევ ჩიხებში განიშნებ შენ დღეს აკიმჩნევ მანიშნებ თავიდან რას იშვევ ჩიხებში განიშნებ შენ დღეს აკიმჩნევ მანიშნებ თავიდან რას იშვევ ჩიხებში განიშნებ შენ დღეს